და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრიც დაესწრო შეჯიბრებაში წარმოდგენილი იყვნენ საქართველოს ყველა რეგიონის უძლიერესი მებრძოლები და ქართული საბრძოლო ხელოვნების საჩვენებელი გამოსვლა მოიწყო მონაწილეები სამახსოვრო პრიზებით დაჯილდოვდნენ. უკვე მეორე წელიწადია რაც იმართება საჩვენებელი გამოსვლები, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სხვადასხვა ფედერაცია ერთობლივად ახდენს პოპულარიზაციას სპორტის სხვადასხვა სახეობის, ძირითადად საბრძოლო ხელოვნების და ვახარებს, რა თქმა უნდა, რომ ქართული საბრძოლო ხელოვნების წარმოდგენილია საკმაოდ წარმატებულად და ისიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩემპიონატი ტარდება, აბსოლუტურ ჩემპიონატი ტარდება კონტაქტულ კარატეში, უკვე ტრადიციად იქცა, რომ ყავს მოქმედი ევროპის ჩემპიონები და არეალიზდება და მანდილოსნები საკმაოდ წარმატებულად გამოდიან.